მართოსის თეატრი რომ ფეხბურთში არის მთავარი გუნდის გატანა. კი, ზოგ ფეხბურთსაც ჩაწოს სპორტული თამაშების აზრი რეზულტატი. გუნდის გატანა, კალათბურთში ჩაგდებული გუნდის ფასი არაფერი არ არის. მაგრამ ბევრი პოპულარული მაგალითად აბსოლუტურული როდესაც მიყურებია და თამაშებისთვის აი თვითონ დახვეწილი მანერით ფეხბურთელების ქცევით მინდორზე. იმდენი ინტელექტი, იმდენი თავდადებით ერთად ისინი გამოირჩევიან მინდორზე. და ის ტექნიკურად შესრულებული ლეთერი, რომლებსაც მაგალითად პროფესიტე ჩამოსაცვლელი ფეხბურთელები ასრულებენ. ეს არის თვითონ ფეხბურთის დიდი სილამაზე. ხოლო რაც შეეხება თვითონ გატანილ გოლს, ეს გატანილ გოლი ყოველივე არის ნაკოფი. ამაზე დიდი სიამოვნება და ამაზე დიდი დამსახურება მეგობრებს სპორტსმენებს არის.